I don't want to close the doors. I don't want to არ მინდა კარები დავხუროთ და საქართველოსთან ხიდები დავწვათ. საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც გვინდა ევროპულ გზაზე მხარი დავუჭიროთ. ვიცით, რომ ეს გზა საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის არჩევანია. ამიტომ ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ შორს არ წავიდეთ და არ გავაფუჭოთ ის, რისი აღდგენაც მომავალში დაგვჭირდება. ამავდროულად ძალადობა, რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში მშვიდობიანი დემონსტრაციების წინააღმდეგ ვნახეთ, უბრალოდ მიუღებელია. მჯერა, რომ სიგნალის გაგზავნა აუცილებელია. ჩვენ დღეს განვიხილავთ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის გაუქმებას დიპლომატებისთვის და სავარაუდო მიზნობრივ სანქციებს. მჯერა, რომ ეს არის გზა, რომელსაც შეგვიძლია გავყვეთ. ჩემთვის მნიშვნელოვანია ერთიანობა ევროკავშირის სახელით. და მეორე, მოდი ნუ დავუხურავთ კარს ქართულ ხალხს. ისინი სხვა რამეს იმსახურებენ. სანქციები დიალოგის ნაკლებობას ნიშნავს. ეს ყოველთვის დიალოგისა და დიპლომატიის დასასრულია. მჯერა, რომ უნდა ვითანამშრომლოთ, ვისაუბროთ. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ზეწოლის სხვადასხვა ბერკეტი. სანქციები ყოველთვის დიპლომატიური ანბანის დასასრულია. სანქციებამდე სხვა ზომების მიღებას ვისურვებდი. Something which is always the end of the diplomatic alphabet.